გამარჯობა მეგობრებო, მოდით ავირჩიოთ ეს თუ ის საჭმელი და მე ძალიან მიყვარს გემრიელი საჭმელები, ამიტომ მოდით ავირჩიოთ პიცა თუ ორცხობილა. ნუ რა თქმა უნდა პიცა, ბარბეკიუ თუ ვაფლი, ორივე ძალიან მიყვარს. ამ შემთხვევაში მოდი ჯერ კარგად ვისადილოთ და მერე ტკბილეული ბარბეკიუ. ჩიფსი თუ ჩილი, რა თქმა უნდა ჩილი. Ice cream თუ ჰამბურგერი. ჰამბურგერი საერთოდ არ მიყვარს, ამიტომ მოდი იყოს ნაყინი. ჰოთ-დოგი თუ ლაზანია. ლაზანია არასოდეს არ მიჭამია, არ გამისიჯავს, ამიტომ მოდი იყოს ჰოთ-დოგი. სუში თუ ფრთები. სუში არ მიყვარს საერთოდ, მოდი იყოს ფრთები. შოკოლადი თუ კარტოფილი ფრი, შოკოლადი თუ კარტოფილი ფრი. აუ, ეს უკვე ნამდვილად ძნელია. აუ, ზემოდან ადევს მუქი შოკოლადი, რომელიც მე ძალიან მიყვარს, ამიტომ იყოს მუქი შოკოლადი. ყველი თუ seafood, seafood არ მიყვარს, მაგრამ ყველიც არ მიყვარს. მაინც და მაინც, მოდი იყოს ყველი მაინც. პიცა თუ ბარბეკიუ ამ შემთხვევაში ალბათ პიცა. ჩილი თუ, ჩილი თუ ნაყინი, ჩილი თუ ნაყინი, ჩილი თუ ნაყინი, ჩილი. ჰოთ-დოგი თუ ფრთები. ალბათ ჰოთ-დოგი. შოკოლადი თუ ყველი, ამ შემთხვევაში შოკოლადი, რა თქმა უნდა. პიცა თუ ჩილი, არც ჩილი არ გამისინჯავს, მაგრამ ნუ სადღაც ალბათ ვიცი როგორი გემოც ექნება, ამიტომ პიცა. ჰოთ-დოგი თუ შოკოლადი, ჰოთ-დოგი თუ შოკოლადი, ჰოთ-დოგი თუ შოკოლადი, ჰოთ-დოგი თუ შოკოლადი, შოკოლადი. პიცა თუ შოკოლადი. ეს უკვე მართლა არ არსებულია. მოდი იყოს შავი შოკოლადი. მოიგო შავმა შოკოლადმა მეგობრებო და იმიტომ რომ ძალიან მიყვარს. მაგრამ პიცაც მიყვარს. მოკლედ ძალიან რთული ასარჩევი იყო ბოლოს უკვე. 500 ლაიკი და კომენტარები მეგობრებო გამოიწერე აუცილებლად და რა თქმა უნდა შევხვდებით მეორე ნაწილში დროებით.